Alors, on peut marcher par là-bas. Très bien, Kida. Kar thoe lo kar thoe. Je suis sur des serres de rouleurs. Essaye une fois que tu te parles bien. Ახო იქით გავალ და შევ გამოხვალ მეც ამოვალ მერე. ანუ ეგევე გახყევი რა გაშალებთა. ზახა. კიდევ ვერ მიგეთ. ახლა გავიქცეთ? გაიქცეთ. აქ დაბზანდით კომფორტულად ახლა? Ახევარ უძ დიდი. ერთად მინდოდა. ერთად ვერ დავსტარტო, როგორ დავსტარტო ერთად? ერთი ადამიანი სტარტავს. არა, ერთად ერთად რო. ესე უებს ახლა? კი, ახლა თქვენი, ეს არის თქვენზე და თუ გინათ რომ დავლა გადაიღოთ ჩამოვიდოთ. აი მას. ეხლა ისინი რომ დასტარტავენ გავიდეთ მე. იმიტომ რომ ვეფთქი ერთად გადაუღებდი სურათ. გაიგე? არა, ჰაი შეგეთ შეიძლება დავეჯახოთ ერთმანეთს, ეგრე რომ. დაჯახება არა შეხდორა, შეხდერა. Ahora sí, ¿verdad?
ყოველ დღეს ხართ? აბა, ეს პირიქითი ცხელა. მალადე. Чем квара першетирдеба? О. О. Мара 10-15 წუთი არ აფერია და. მე წუწუნდა რასიცი და. ეს ამოგივე ჩვენ ამდენჯერ უნდა ვიფრინოთ ესე. მალადე. ო. დღეში ბარე 10 ჯერ იზამა? თუ მეტი? არა. 3-4 მაქსიმუმ. ძალიან ცივა, ძალიან. ყველაზე მეტად ცივა. ჩავიდეთ? წავიდეთ, კიდე? ხო. სიო. მე ცოტა მაღლავ. არა, შემსივდა ნავეტანი ხელებზე. ხედავთ ხალხს, ხიხს ადამიანს ამოსულობ. ხელები. კი, მედივარ ახლა ჯდები უკვე. კარგი? კარგი.
მიქმარი ჩავედო და უკვე? მიქმარი? აგერაც. დადა? კავშირში არ გაქე, ა? კავშირში და თქვენ მართალია? ხო. მაგრამ არ დაუკავშირეთ. რაცია გიქნება? ა? რაცია თუ დაგნება? აუ, ჩამოიყანოს უკვე. მოდის, მოდის. მოდის. მოვაკე. იმასაც შეცილდება და ძალიან. გნევა ცოტა ექსტრემი ჩავატაროთ. არა. მიგეშენია. მოწავთ? კაია. ბადია. დასაცავზე ფეხები ასე აწევთ, კარგით? ფეხები აწევთ? ჰატ. ო. როგორ ზანდები თუ? აიყო.